ქართულ სამზარეულოზე რას გვეტყვით აი? ჩემთვის ყველაზე ხინკალი მომწონს. იაპონიაში თუ იცი რამე მსგავსი ხინკლის ტიპის? კი, აი უფრო პატარა რა. დამპლინგის სპოტია, ხო. იქაც ხორცი და ცომი. ხო, აი კორეაში ვიყავ მეთქი, ხო, იქ ვჭამე კომბოსტოს ფარშით იყო გამოტენილი. ო, კაი თუ კაცი ხარ რა. ხო, დიდად არ აღფრთოვანდი. ხო, არ იყო დიდად გემრიელი. მაგრამ რო დავინახე, მეგონა რაღაც ჩვენებური ხინკლის ტიპის იყო და კომბოსტოს ფარში იყო შინდი. მე სადაც ვცხოვრობ, იმ ქალაქში არის სახელგანთქმულია ეგ დამპლინგი. იმიტომ რომ ჩემს ქალაქში იყო ჯარის ბაზა რა. ხო და მეორე მსოფლიოს დროს ჩინეთში აგზავნიდნენ. ხო და ზოგი მოკვდა ადგილზე, ზოგი დაბრუნდნენ და შემოიტანეს. გასაგებია. ჩინეთიდან. და დარჩა ის ტრადიცია და დღემდე კი ცოცხალია. ბევრი რესტორანი. რა კარგია. რა კომბოსტოს რა უნდა იქ იმაში, ნუ გადამდიე. კომბოსტო შენ წნილი კაი და ჰაჰა ტოლმას რო იმას ისწავლ. აუ არა. კორეაში იციან კიმჩი. კიმჩი ხო კაი წნიანია და კი ბატონო. არა, კომბოსტოს ქვია კიმჩი. კიმჩის ეძახიან და კიმჩის ხმარობენ ფაქტობრივად ყველაფერში და არის წარმოუდგენლად გემრიელი. კაი, ეხა კომბოსტოს ქება ნუ დაიწყე თუ. აუ არა, კიმჩის წვნიანი, ალბათ გასინჯული გექნებათ. კი. საოცარი კერძია და განსაკუთრებით ნაბახულსებზე კიმჩის წვნიანი არის, არ ვიცი, შეიძლება გამლანძღო, მაგრამ ქართულ წვნიანს ყველას ჯობს ნაბახულსებზე. ჩემ ფავორიტ ჩიხირთვასაც კი. შენ ხაში არ გიყვარს და რა უნდა გელაპარაკო თავი დამალები. ხაში არ მიყვარს. გაქვთ გასინჯული ხაში? ბატონო? ხაში გაქვთ გასინჯული? კი. კიმჩი. და კაია, მოგწონთ? ჩემთვის ხაში მიჩევნია. ხო. ეგეც შენ. მე ხაში საერთოდ არ მიყვარს. ჩემშია პრობლემა.